მერე მამარდაშვილი იყო არა მხოლოდ იმ დროის მისი ეპოქის ერთ-ერთ უძლიერესი ფილოსოფოსი და იმ დროის ევროპულ აკადემიურ წრეებში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მოაზროვნე და ინტელექტუალი, არამედ უპირველეს ყოვლისა ჩემი აზრით ის იყო საუკეთესო მაგალითი აქტიური მოქალაქეობისა, საუკეთესო მაგალითი დემოკრატიული და სამოქალაქო ღირებულებების მიმართ ერთგულებისა და მისი თავგანწირვა ასეთი ღირებულებების დასაცავად არის იყო ნამდვილად უსაზრო და სამაგალითო. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მამარდაშვილის ცხოვრების ის ეტაპი, რომელიც უკავშირდება 80-იან წლებს, იმ პერიოდს, როდესაც ის დაბრუნდა საქართველოში და ეს არის პერიოდი, როდესაც ერთის მხრივ კრიზისში შევიდა საბჭოთა იდეოლოგია, რამაც გამოიწვია ნაციონალისტური, ეთნონაციონალისტური ძალების აღზევება საქართველოში. ანუ ეს არის პერიოდი, როდესაც როგორც მერაბ მამარდაშვილი წყობდა, კერპოკრატია და იდეოკრატია, რაც გამეფებული იყო საბჭოთა კავშირის დროს, ხდებოდა რაც გამეფებული იყო საბჭოთა კავშირის დროს, შედიოდა კრიზისურ მდგომარეობაში საბჭოთა კერპოკრატია და საბჭოთა იდეოკრატია, მაგრამ მეორეს მხრივ იყო საშიშრება ახალი კერპოკრატიის და ახალი იდეოკრატიის, რომელიც უკავშირდებოდა არა ამ შემთხვევაში საბჭოთა ღირებულებებს, არამედ ამ შემთხვევაში უკავშირდებოდა ეთნონაციონალისტური ღირებულებებს, რომელსაც ახორციელებდნენ იმ დროისათვის რადიკალურად განწყობილი ნაციონალისტური ჯგუფები. ნუ ყველა ვიცით ვინ იყო ეს ჯგუფები. ამიტომ მამარდაშვილის მოღვაწეობა იმ დროს იყო ნამდვილად პრინციპში ნამდვილი ჰეროიზმი, ნამდვილი გმირობა, გამომდინარე იქედან, რომ მან გაბედა და დაუპირისპირდა ამ ნაციონალისტურად განწყობილ ჯგუფებს, უთხრა მათ რა რომ ისინი დგანან არასწორ პოზიციაზე და იმ პოზიციამდე, რაც პრინციპში ქვეყანა საქართველოს მიიყვანდა აუცილებელი დაღუპვის გზაზე. მერე მამარდაშვილის იდეები იყო არამხოლოდ იდეები, რომელიც ორიენტირებული იყო დემოკრატიის განვითარებისათვის, იდეები, რომელიც იყო ორიენტირებული თავისუფლების და უფლებების დაცვისათვის, სოციალური პასუხისმგებლობის გრძნობის გარღმავებისათვის, არამედ ერა მამარდაშვილის იდეების ყველაზე მიმზიდველი ასპექტი იყო ის, რომ მამარდაშვილი იყო ის ადამიანი, რომელიც ფიქრობდა, რომ სახელმწიფოს შენება უნდა მოხდეს მისი თითოეული მოქალაქის ჩართულობით, სახელმწიფო უნდა აშენოს მისმა თითოეულმა მოქალაქემ. მამარდაშვილის კრიტიციზმი საბჭოთა კავშირის მიმართ ზუსტად იყო ეს, რომ საბჭოთა კავშირში იყო ჩაკეტილი წრე, სადაც გადაწყვეტილების მიღება ხდებოდა არა მოქალაქეების მონაწილეობით, არამედ ერთი საბჭოთა ნომენკლატურული ჯგუფის მიერ, სადაც იყო ინტერესთა ჯგუფები, სადაც იყო სხვადასხვა პოლიტიკური დაჯგუფებები, რომლებიც იღებდნენ გადაწყვეტილებას და არა მოქალაქეები იყვნენ ამ გადაწყვეტილებაში ჩაბმული. აი ზუსტად ეს საფრთხე დაინახა მამარდაშვილი 80-იან წლებში, როდესაც საბჭოთა კავშირი ინგრეოდა და მოდიოდა ახალი ძალა, ნაციონალისტური ძალა, ზუსტად დაინახა ეს საფრთხე იმისა, რომ განმეორდებოდა იგივე ტენდენციები, როდესაც სახელმწიფო შენებლობა მოხდებოდა არა მოქალაქის უშუალო ჩართულობით, არა საზოგადოების მონაწილეობით, არამედ მოხდებოდა უფრო მეტად ზუსტად პოლიტიკური, კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფების გადაწყვეტილებით, ისე რომ ეს პოლიტიკური ჯგუფები ასე ტიპის გადაწყვეტილებას არ გამოიტანდნენ საზოგადოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე. ძალიან საინტერესო არის ასევე მამარდაშვილის ხედვა სხვათაშორის სოციალიზმთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე მახსოვს ერთ-ერთ ინტერვიუში, რომელიც მე წავიკითხე და რომელიც ეს ინტერვიუ მან მის ამერიკის შეერთებულ შტატებში მისი ყოფნის დროს, იგი ამბობს, რომ როდესაც ინტერვიუერი მას უსვამს კითხვას სოციალიზმის შესახებ, ის პასუხობს, რომ სოციალიზმი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ევროპული იდეათა შორის და მამარდაშვილის პოზიტიური დამოკიდებულება სოციალიზმის, მამარდაშვილის პოზიტიური დამოკიდებულება სოციალიზმის მიმართ აისახებოდა ასევე მის იდეებში და მისი იდეები ზუსტად იყო ორიენტირებული კოლექტივიზმის და კომუნიტარიანული მოქმედების გასაღრმავებლად და ამ იდეის ხარდასაჭერად საქართველოში. ასევე არის ერთი ფაქტორი, რომელიც უკავშირდება იმას, რომ რატო იყო მამარდაშვილის იდეები იმდროინდელ საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი და რატომ რჩება დღესაც ეს იდეები საქართველოსათვის მნიშვნელოვან იდეებად. მამარდაშვილი 80-იან წლებში ამბობდა ერთ ძალიან მნიშვნელოვან ჰიპოთეზას, იდეას, რომელიც უკავშირდებოდა ერთ კონკრეტულ საკითხს. და ეს საკითხი იყო ქვეყნის დემოკრატიულად განვითარება იმგვარად,
რომ მისი თითოეული მოქალაქე იყოს ჩართული ამ დემოკრატიული განვითარების პროცესში. ერთის მხრივ და მეორე მხრივ მამარდაშვილის იდეა დაკავშირებული იყო იმასთან, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ არ გადავსულიყავით მეორე ეკვიდირესობაში და არ მომხდარიყო ეთნონაციონალური, ეთნონაციონალისტური იდეების აღზევება საქართველოში, რაც სამწუხაროდ მოხდა. დღესაც პრინციპში მამარდაშვილის იდეები დღევანდელი არსებული პოლიტიკური ელიტისათვის არ არის პოპულარული, იმიტომ რომ ვიმეორებ მამარდაშვილის მნიშვნელოვანი იყო აქტიური მოქალაქეობა, აქტიური სამოქალაქო და პოლიტიკური ჩართულობა და მამარდაშვილი ყოველთვის აკრიტიკებდა სამოქალაქო და პოლიტიკური ჩართულობის მიმართ სკეპტიციზმს. დღესაც ბუნებრივია არსებული პოლიტიკური ელიტის ინტერესებში არ შედის მამარდაშვილის იდეების პოპულარიზაცია, არ შედის პრინციპში მამარდაშვილის რეაბილიტაცია, იმიტომ რომ თუ კი მოხდება მამარდაშვილის რეაბილიტაცია, მაშინ ჩვენ უნდა გაუწიოთ პროპაგანდა მამარდაშვილის იდეებს და ეს იდეები არის აქტიური მოქალაქეობა, სამოქალაქო ჩართულობა, აქტიური პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიური მონაწილეობა. ამიტომ ის რომ დღეს გარკვეული პოლიტიკური ჯგუფები და ასევე სამწუხაროდ გარკვეული სოციალური ჯგუფები უპირისპირდება მამარდაშვილის იდეოლოგიას, არის საკმაოდ ასე ვთქვათ ჩვეულებრივი მოვლენა, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრობთ პრინციპში დესპოტური რეჟიმის პირობებში და დესპოტური რეჟიმი ბუნებრივია ვერ მიიღებს მამარდაშვილის იდეებს, რომელიც იყო იდეები ორიენტირებული დემოკრატიის, სოლიდარობის, სამოქალაქო გრძნობის, სამოქალაქო იდეალების გაღრმავებისათვის. მინდა ერთი რამ აღვნიშნო და ვთქვა, რომ მამარდაშვილის წვლილი იმ დროის საქართველოში იყო ძალიან მნიშვნელოვანი. იმდროინდელ საქართველოში მართალია მას უპირისპირდებოდა ბევრი ჯგუფები, მასზე ანტაგონისტურად იყო განწყობილი არა მარტო იმ დროს არსებული პოლიტიკური ელიტა, არამედ ასევე უამრავი სოციალური ჯგუფები. მისი წვლილი საქართველოში დემოკრატიული და სამოქალაქო ღირებულებების მიმართ ზოგიერთ ადამიანის ცნობიერების ჩამოყალიბებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მამარდაშვილი იყო მაგალითი იმ დროისათვის არაკონფორმიზმის, როდესაც მან გაბედა და ზუსტად შეებრძოლა იმ ძალებს, იმ პოლიტიკურ ძალებს, რომელთა მომავალი მათი იყო საბჭოთა კავშირის შემდეგ. დღეს ჩვენ ყველაზე მეტად რაც გვჭირდება არის ზუსტად მამარდაშვილისეული მსჯელობა, როგორ მოვაწყოთ სამოქალაქო სივრცე და როგორ მოვაწყოთ საკუთარი კოლექტიური ცხოვრების წესი, როგორ მართოთ საკუთარი კოლექტიური ცხოვრება, საკუთარი ასე ვთქვათ, ასევე საკუთარი პოლიტიკური სივრცე. და ის იდეები, რასაც მამარდაშვილი იმდროინდელ საზოგადოებას თავაზობდა, იდეები, რომელიც იყო განკუთვნილი ზუსტად ნამდვილი ევროპული საზოგადოების ჩამოყალიბებაზე, იმგვარი საზოგადოების, სადაც მოქალაქე არის პრიორიტეტული და არ არის პრიორიტეტული რომელიმე პოლიტიკური თანამდებობის პირი. იმ საზოგადოების, სადაც პრიორიტეტული არის პასუხისგებლობის გრძნობა თანამდებობის პირისთვის და არა კომფორტი. ჩვენ ზუსტად ვჭირდება ასეთ საზოგადოების ჩამოყალიბება და ზუსტად ასეთ საზოგადოებისათვის მიისწრაფოდა მერაბ მამარდაშვილი. და ბოლოს მინდა ვთქვა, რომ გავრცელებული დისკურსი იმის შესახებ, რომ აი მამარდაშვილი და დღესაც სამწუხაროდ ეს დისკურსი გავრცელებულია, რომ თითქოს მამარდაშვილი იყო ინდროინდელი საქართველოს მტერი, რომ მას არ ესმოდა ინდროს არსებული პოლიტიკური სიტუაცია. ეს რა თქმა უნდა არის სიბრიყვე, რომელიც ახასიათებს იმ პოლიტიკოსებს, რომლებიც დღეს იგივე ზიმეორებენ ან იმ ადამიანებს, ეგრეთ წოდებულ ინტელექტუალებს ან აკადემიური წრეების წარმომადგენლებს, რომლებიც იგივე სამობენ. ეს ყო აბსოლუტური სიბრიყვე, იმიტომ რომ ჩემი აზრით მერაბ მამარდაშვილმა მთლიანად თავისთავად მიუძღვნა ზუსტად საქართველოს სამოქალაქო საზოგადოებისათვის განვითარების ზრუნვას. ზუსტად თავისთავად მან მიუძღვნა იმას, რომ საქართველოს არ ყოფილიყო პოპულარული ისეთი ბნელი იდეები, როგორც არის ეთნონაციონალისტური იდეები, ისეთი იდეები, რომელიც უშუალოდ არის დაკავშირებული პროვინციულ ფაშიზმთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მამარდაშვილი იყო ადამიანი, რომელმაც უამრავ, ასე ვთქვათ, უამრავ შემოთავაზებებზე, ძალიან კომფორტულ და ძალიან მიმზიდველ შემოთავაზებებზე თქვა უარი და ის დაბრუნდა საქართველოში და ის სწორედ აქ მოღვაწეობდა. და მე ვფიქრობ, რომ მამარდაშვილი არის ნამდვილად საუკეთესო მაგალითი, განსაკუთრებით ჩვენთვის იმ ქართველი ახალგაზრდებისთვის, ვისაც გვინდა რომ ავაშენოთ ზუსტად ისეთ სახელმწიფო, როგორც ეს მამარდაშვილი ოცნებობდა, და ეს არის დემოკრატიული სახელმწიფო, ის იმგვარი სახელმწიფო, რომლის მონაწილეობაში თითოეული მოქალაქე მონაწილეობს. მამარდაშვილი ჩვენთვის არის ნამდვილად იდეალური მოაზროვნე, იმიტომ რომ ის იყო ადამიანი, რომელმაც ყველაზე მეტად გვაჩვენა თავგანწირვა ისეთ ღირებულებებს მიმართ, როგორც ეს დემოკრატიული და სამოქალაქო ღირებულებები, და გვაჩვენა ეს თავგანწირვა ისე, რომ მან ის ფაქტურად მას ეს საკუთარი სიცოცხლის ფასად დაუჯდა. მან აიტანა უამრავი შეურაცხყოფა, უამრავი დამცირება, მაგრამ მიუხედავად ამისა ის ბრძოლას მაინც აგრძელებდა და ის ბოლომდე იბრძოდა. მიუხედავად იმისა, რომ დღეს მერაბ მამარდაშვილი სამწუხაროდ არ არის ცოცხალი, ეხლა უკვე 15 სექტემბერს მას შეუსრულდება დაბადებიდან 80 წლის თავი, ფიქრობ რომ დღეს უფრო მეტად გმართებს ჩვენ, რომ ვიყოთ
ასე ვთქვათ, პროპაგანდისტები მამარდაშვილის იდეის დღეს ქართულ ახალგაზრდებს უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს იმისა, რომ მოახდინოთ მერა მამარდაშვილის რეაბილიტაცია აკადემიურ წრეებში, სამოქალაქო სივრცეში, პოლიტიკურ სივრცეშიც. და დღეს თუკი ჩვენ შევძლებთ იმას, რომ გავერთიანდებით იმ იდეების გარშემო, რა იდეების მამარდაშვილის ამოძრავებს და იდეები სოციალური სოლიდარობის და იდეები სამოქალაქო სივრცის სრულყოფისა, სამოქალაქო იდეალების გამოჯობესებისა, თუ ჩვენ ამ იდეალების ამ იდეალებისათვის ბრძოლას გავაგრძელებთ, ჩვენ ამით გავაგრძელებთ იმას, რომ მამარდაშვილი არ გარდაცვლილა, ამით მამარდაშვილი არსებობს, მამარდაშვილი არსებობს ჩვენს მეხსიერებაში და ჩემი აზრით მამარდაშვილის იდეა ყოველთვის უნდა იარსებოს ყველა თაობის საქართველოს მოქალაქის მეხსიერებაში.